განაცვლა. აი წუხელს ჩამოვცალე და უკვე დღეს უკრაინელებზე გაყიდე, ხო ხედავ? კი ბატონო. მეგი, აი ეს არის წინა მოდელი ხონჩი, ხო? დიახ, 2025 წლის მოდელია, ესეც ძალიან კარგი ვარიანტია იმათთვის, ვინც აპირებს ტაქსაობას. და ამის ახალი მოდელია ის. კი ბატონო, 610 კილომეტრს გადის ეს ერთი სრული და არის ტაქსისტვის Z გამოჭრილი და კი ბატონო. ყავს ნებისმიერი რაოდენობა და მინდა უთხრა იმ ადამიანებს, ვინც მუშაობენ და ფული შოვნა რო უნდათ, რა ვიცი ახლა ამბობენ რომ აი ბათუმში მაგალითად ხო ბევრი გავყიდეთ და 300-400 ლარს შოულობენ დღეში. თუ შენ იმუშავებ ნორმალურად 300-400 ლარს შოულობენ, იმიტომ რომ 100%-ით არის ელექტრო. დანარჩენი ახლა რა ვიცი ეს ავტომობილები თითქმის იციან და გაყიდვადია და ძალიან მაგარი ავტომობილებია. ზიკერი 100% ელექტროა. კი ბატონო, სპორტული მანქანა. მოდი ერთი ზევიდან გადავხედოთ ახლა მთლიანობაში აბა როგორი ვიზუალი აქვს ჩვენს შოურუმს. აი ზევიდან უნდა გადავხედოთ ახლა. მოდი მეგი. მადლობა. აბა ვინ გაასწრებს? თქვენ ვერ მოგიგებთ. ვინ გაასწრებს აბა? აი აქედან გადავხედოთ, აი რა კარგად ჩანს ეს ავტომობილები. აგრეთვე ჩვენ გვაქვს სერვიზი ჩანაცვლების. შენ შეგიძლია მეგი მოიყვანო შენი წინა წლის მოდელი და ჩვენ შევაფასებთ და გაგატანთ ახალ ახალ ავტომობილს და ან დაგვიმატებს თანხას, ან დაუმატებთ თანხას და ამაზეც აგერ ხალხი მოსული არის და ყიდულობენ ავტომობილს. მე მინდა მთელ აჭარის მოსახლეობას უთხრა, რომ დიდი ჯერ ერთი ამ მხარდაჭერისთვის, ცენტრის გახსნის დღის მოსვლისთვის, ვინც ავტომობილები მოიგეს, იმათ ავტომობილები მიულოცოთ და მინდა უთხრა მთელ აჭარის მოსახლეობას, რომ დღეს მათე მოტორში არის ყველაზე კარგი ფასი და ამ ცენტრებს ყავს პატრონი და თუ ავტომობილს რამე პრობლემა ექნება, მაქსიმუმ ჩვენ ვეცდებით, რომ შევაკეთოთ ავტომობილი. მობრძანდით, მეგი აქ არის თამარ მეფის გამზირზე ნომერ 45-ში. ჩაქვი. კი ბატონო. ჩაქვი უკვე მთელმა მსოფლიომ იცის. კი. და მეგიმ უკვე ჯერ არ შემოგვიყვანია ავტომობილი და ორივე ავტომობილი გაყიდე შენ, ხო? ერთი აი ეს დიპალი. დიპალი და მეორე ახალი მოდელი ხონჩი. გისურვებთ წარმატებას. გელოდებით ნახვამდის.